შობის ბრწყინვალე დღესასწაულზე ბეთლემში ტრადიციულად ათასობით მორწმუნე ქრისტიანი შეიკრიბა. მაცხოვრის შობის ადგილას საშობაულო ცვა იერუსალიმის პატრიარქმა თეოფილე მესამე მაღავლინა. მართლმადიდებლური ეკლესიის წინამძღვარმა ახლო აღმოსავლეთში მშვიდობის დამყარებასა და პალესტინა-ისრაელის კონფლიქტის დასრულებისთვის ილოცა. საშობაულო ცვას ასირიის, კოფტებისა და ეთიოპიის პატრიარქებიც დაესწრნენ. შობის დღესასწაული აღნიშნეს რუსეთშიც, მოსკოვის მთავარ საკათედრო ტაძარში ლიტურგია რუსეთის პატრიარქმა აღავლინა. საშობაულო ცვას პრემიერი მედვედევი მეუღლესთან ერთად დაესწრო. რუსეთის პატრიარქმა თანამემამულეებს მხნეობა და გამძლეობა უსურვა. უსურვებ რუს ხალხს ყოველდღიური ცხოვრებისეული სირთულეები გადაელახოს. ჯერა რომ ყველაფერი გადალახვადია, ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვიშრომოთ იმისთვის, რომ მსოფლიო გახდეს უკეთესი. კრემლის ლიდერი კი შობას ტრადიციულად ქალაქ გარეთ შეხვდა. ის ვორონეშში ჩავიდა და სოფლის ეკლესიაში ილოცა. ტაძრის წინამძღვარს გენადი ზარიძეს მან ეკლესიის მშენებლობაში შეტანილი წვლილისთვის მადლობა გადაუხადა. პუტინი ეკლესიის თავშესაფარსაც სტუმრობდა, სადაც ასამდე უკრაინელი დევნილი იმყოფება. შობის დღესასწაულს ვლადიმერ პუტინი ტრადიციულად რეგიონებში ხვდება. გასულ წელს შობა მან სოჭში გაატარა. კიევში კი მთავარი საშობაო ლიტურგია წმინდა ვლადიმერის ტაძარში პატრიარქმა ფილარეტმა ჩაატარა და მშვიდობისთვის ილოცა. შობას 7 იანვარს ზეიმობენ სერბეთშიც. სადღესასწაულო ლიტურგია ბელგრადში იმართება. ღვთისმსახურების დაწყებამდე ეკლესიის წინ ტრადიციულად მუხის ხე დაწვეს. მართლმადიდებელმა ქრისტიანებმა შობის დღესასწაული სტამბოლშიც იზეიმეს. ტაძარში ლოცვის დასრულების შემდეგ მორწმუნეებმა მდინარე ბოსფორისკენ მსვლელობა მოაწყვეს. ტრადიციულად მდინარეში პატრიარქმა ჯვარი გადააგდო. პილიგრიმები კი ერთმანეთს წყლიდან მის ამოტანაში შეეჯიბრნენ. წლევანდელი გამარჯვებული ბულგარელი მორწმუნე გახდა, რომელმაც პატრიარქისგან წყლიდან ამოტანილი ჯვარი საჩუქრად უკვე მეექვსედ მიიღო.